Mekidevar Tkhelminda moutsoda mosakhleobas kartul otsnebas dauchiron mkhari es ganzkhadeba Kutaisis merma Shotamurguliam sakrebulos khnomaze gaaketa misi ganmartebit khalakis gamintarebisatvis mishnolovania kartul otsnebas sakonstitutsio umravlesoba khondes საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად შემიძლია გავწიო აგიტაციას თუ არ გამოიყენებ ადმინისტრაციულ რესურსს. Და ზუსტად ეს გავაკეთე, გავწიო აგიტაცია, თქვი ჩემი მოსაზრება, მათ შორის პოლიტიკური საკრებულოს თემაზე, რომელიც არის საჯარო შეხვედრა და იქ პოლიტიკური განცხადების დაფიქსირება არის ჩვეულებრივი თემა, როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლების მიერ, ასევე ჩემს მიერ. მე რო ვიყო ჩვეულებრივი საჯარო მოხელე, მაინც თავშევიკავებდი და არასამუშაო საათებში გავაკეთებდი მოწოდებას, თუმცა მე კანონით არ მეგზალება, იმიტომ ვარ ქალაქის მერი, ანუ პოლიტიკური თანამდებობის პირი. ეს უბრალოდ სამართლებრივი შეფასებასთან დღევანდელი ჩემი განცხადებით. რაც შეეხება მის შინაარსთან დაკავშირებით, ეს რთული გამოსაცნობი არ არის, რომ მე მხარს უჭერ, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების კანდიდატებს, იმ გუნდის კანდიდატებს, რომელსაც მე თვითონ წარმოადგენდა, რომლის მიერაც დასახელებული ქალაქის მერი ვარ. მე თვითონ და მე ჩემი მოსაზრება ვთქვი, როგორც ქალაქის მერის და ქალაქის ინტერესთან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გავაკეთე ჩემი ინტერპრეტირება. მე ისევე როგორც ამ ქალაქს, მომდენო 4 წლის განმავლობაში ჭირდება ისეთი მაჟორიტარები, რომლებიც დაეხმარებიან ქალაქს განვითარებისათვის. ქართული ოცნების მხარდაჭერა საკრებულოს ხდომაზე კიდევ ერთხელ გამოხატეს მრეწველების წევრებმა. ქართული ოცნების მიმართ მხარდაჭერა დააფიქსირა ასევე რესპუბლიკური პარტიის წევრმა. პირველ რიგში დადგა მოცემულობა, პირველ რიგში რა თქმა უნდა, სოფელობრივად ვარ რესპუბლიკელი და იქნები ბოლომდე და პირველ რიგში გულშემატკივრო რესპუბლიკურ პარტიას, რომლის წევრიც ვარ. მაგრამ მოცემულ რეალობაში რესპუბლიკური პარტია სამწუხაროდ ვერც კანდიდატია და ვერც პარლამენტში მოხვდა. ამის შემდეგ დგება რეალობა ქართული ოცნება თუ ნაციონალური მოძრაობა და მე რობიზონ წინსგანაძე, რომელიც 2005 წლიდან მოქალაქეობრივად გავემიჯნე ნაციონალური მოძრაობას მათი თანაშაულებრივი ფერების გამო, ვერავინ ვერ მაიძულებს, რომ მას დაუჭირო მხარი. მე ვარ უპარტიო და ეს იყო ჩემი პირადი განცხადება. მე აპრილის თვიდან უკვე აღარა ვარ არც ერთი პარტიის წევრი და ვარ ქართული ოცნების მხარდამჭერი. საპარლამენტო არჩევნებში ხმას ვაძლევ ქართული ოცნებას და ჩემს თანაქალაქელებს ვთხოვ, მოუწოდებ, რომ ხმა მისცენ ქართულ ოცნებას. იმიტომ რომ ქართული ოცნება არის ერთადერთი ძალა, რომელიც ქვეყანა გადაიყვანა განვითარების სწორ რესებზე, როგორც ეკონომიური თვალსაზრისით, ასევე დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით, მე მიმაჩნია, რომ ქართული ოცნება არის სწორედ ის ძალა, რომელიც ქვეყანას, რა თქმა უნდა, წინ წაიყვანს.